Vape review. მოგესალმებით ახალ ვიდეოში. ვიცი რომ ორი კვირა ვიდეო არ გადამიღია, მაგრამ პირველი ის არის რომ ჩინელები აღმოჩნდნენ ქართველებივით. ჩვენც ხო ძველი ახალი წელი გვაქვს, ჩინური ახალი წელი იყო. როდის იყო? აუ, მაგრა გაიწელოთ რა. და ყველაფერი დაკეტილი იყო. რანან არ ჩამოდიოდა აპარატები რაღაც მიზეზის გამო და ვერ წერდი, ანუ კი მქონდა სითხეების ვიდეოები ჩაწერილი მარაკი რაღაც, მაგრამ სუსითხეებს ხوار დავდებდი ხა აპარატიც უნდა ხალხს. და დაგიფრუნდით ახალი პოდის მიმოხილვით. პოდებმა წამოიღო ისევ, როგორც ხდება ხოლმე დასაწყისში და არა მარტო დასაწყისში. პოდი გვაქვს დღეს. დღეს გვაქვს ვუპოს პოდი, რომელიც არის ვინჩი პოდ სისტემა. აქ გვაქვს წითელი და ნაცრისფერი, წითელი რომელიც უკვე გავხსენით, რა თქმა უნდა, აგერ არის. და მიმოვიხილავთ რა თქმა უნდა ამ პოდს. ერთადერთი უცნაურობა რა, ანუ რაც განასხვავებს ალბათ სხვებისგან, ან შეიძლება არ განასხვავებს, პირად ასვიზახი, არანაირი ღილაკი არა აქვს. არც ჩართვა ჭირდება, არც გამორთვა და აქვს ერთადერთი ინდიკატორი, რომელიც ინთება. და ეგ არის, რა თქმა უნდა, არ მოყვება სამწუხაროდ, არ მოყვება არანაირი ექსტრა პოდი, აქვს ერთი თავი მხოლოდ. 15 ვატი მაქსიმალური სიმძლავრე, 800 მაჰიანი ელემენტი, გენჩიპ ინსაიდი და ايرფლოუს კონტროლი. სტანდარტული პოდი მოკლედ. და გემო და რა და როგორ და რეები ხდება, მაგას რა თქმა უნდა გავიგებთ ეხლა. ორი ვინჩი თუ ვინცი პოდი, ალბათ უფრო ვინჩი. ერთი არის ნაცისფერ, მეორე წითელი. არ ვიცი რომელი გავხსნა პირველი. გადაუწყვიტეთ რომ გაგვიხსნა წითელი და მოდი გავხსნა წითელი. 15 ვატი მაქს პაუერი, 8000 მაჰიანი შიდა ელემენტი, გენჩიპ ინსაიდი როგორც ჩვევია ვუპოს, აგერძია ვუპო. მეგონი ახალი თავების გასახსნელი გვაქვს, ესეთი ჯერ არ მინახია, ეგრევე ცურდება ხოლმე. ამ თავარია შიგნით რა არის. აი ესეთი წითელი გვაქვს. I don't know, seems kind of red. აგერ აქეთ ხარეს არის ვინჩი და აქეთ ხარეს არის ვუპო. და ის მინდა აღნიშნო რომ აი ეგ მაქვს ძალიან ანუ აიწონა აქ რა, ანუ შიდა ელემენტის მიუხედავად. კაი, აპარატი რომ გვერდით გადავდოთ რა ხდება ყუთში, ეგ მაინტერესებს. ყუთს კიდე ერთი გასახსნელი აქვს აი აქედან და აი ესე არის ჩატენილი რაღაცები და ფოკუს რა ტოვარ უყენებს როგორც ყოველთვის. USB კაბელი Type-C, აი ძალიან პატარა, ნაგავი როგორც ყოველთვის და კორონას ინსტრუქციები ჩინეთიდან, user manual-ი Vinci Pod-ის. რა შეიძლება თვითონ პოდს აქვს აი ეგ ერთადერთი ესე ვთქვათ რაღაც, რაც არის ყველაფერი რეალურად, USB პორტი არის ქვემოდან, აქ არის ესეთი საჰაერო, რომელიც აღებს და კეტავს საჰაეროს აი აქ გვერდიდან. აი ეგ არის. აქედაც ერთი წერტილი როგორც ყოველთვის. და სტანდარტული პოდის პინი. აი რა თქმა უნდა დამცავი აქ, რომელიც უნდა მოხსნათ. და всё. რაც შეეხება კაპაციტის, ნაღდა და არ ვიცი, ალბათ 1 მილი ჩადის, რადგან პოდი არის აი ესეთი. პატარა კოილია შიგნით. რომელიც ყუთში არ მოყვა მეორე, რა ვიცი, ძალიან გავღორდით. უპო თუ მოყვა და მე ვერ ვნახე. არა, აშკარად არ მოყვა, უბრალოდ დგას ეს და არანაირი მეორე თავი არ მოყვება ექსტრა, რაც ძალიან დიდი მინუსი არის უპოსგან. ჩემთვის, არა მარტო ჩემთვის, ყოველთვის უნდა მოყვეს ექსტრა, ყველა აპარატისთვის მოყვება ექსტრა. Ну, რა ვიცი, მინუსი ჩემთვის. რაც შეეხება სითხის ჩასხმას, აი გვაქვს აი ესეთი პორტი გვერდიდან. და აი ქენა ხდება სითხის მიწოდება. დღეს გამოვიყენებ 18-იანი სოლტი. რაც ყელამდე არის ამისთვის, რადგან აქვს 0 18-იანი თუ არ ვწდები 0 18-იანი ქოილი უყენია შიგნით და შესაბამისად 20 18 20 სალტ ნიკოტინი აი ყელამდე არის და იმის იქით. აი ესეთი აპარატია, არანაირი ჩართვა გამორთვის ღილაკი. ერთადერთი ადგილი აი აქ აქვს ჯენის ლოგო ამოტვიფრული, რომელიც არის თქვენი ყველაფრის ინდიკატორი.
ნაფაზი ზამორტყმის, დაჟდომის, დატენვის და ყველაფრის მოკლედ, მწვანედ როცა ინთება, ნუ ხვდებით რომ აპარატი ნორმალურად დატენილი არის. აი ესეთი რაღაცნაირი თითქოს ხის მატყუარა კონსტრუქცია, არა მეტალია, ანუ ხის ფერი აქვს შიგნით. ვინჩის ლოგო აქეთან მხრიდან აი ესეთი და აქეთან ვუპოს ლოგო. აი ესეთი აპარატია, ქვემოდან USB Type-C პორტი. და ეგ არის და ეგ, ეხაც მოდი ვაცალოთ რამოდენიმე წუთი ჯიგარს და რა თქმა უნდა გავსინჯოთ და ვნახოთ. დაგებრუნდით, დაგებრუნდით, აქ გვაქვს ჩვენი ვუპოს Vinci Pod-ი, რომელიც გავხსენით. აი ესე გამოიყურება კამერასთან ახლოს, აი ესეთი ჯიგარი არის. ფოკუსი აქაც არ უნდა. ერთ მხარეს ვუპო, ერთ მხარეს Vinci. არანაირი ღილაკი როგორც გითხარით, ერთადერთი აი Airflow-ს მაკონტროლებელი, რომელიც მე რა ვიცი, ერთად ღია მაქვს ხოლმე. დაკეტილი არ მსიამოვნებს. Type-C პორტი. Pairs, რავი. ნორმალურად იღებს ოსმო და მიხვდებით აი ესეთი რაღაც. მატყუარა ხეწითელი არის, ისიც სამ ხარეს და მეორე ხარეს ჩვეულებრივი კორპუსი აქვს. საკმაოდ ძიმეა წონაში, არ სასწორი არ მაქვს თორე აგიწონიდით. ძიმეა. ვისხია 18-იანი salt nicotine-ი. რავი, წავედ, ა, რაღაცა. ის მომწონს რომ აი ანუ ეს დიზაინი რეალურად არ მომწონს, პოდების ეს დიზაინი აქ რო ძალიან ღია, მაგრამ უნდა ვაღიარო რომ ვიზუალ შორის და ფუნქციონალ შორის დიდი განსხვავებაა. და რამდენჯერაც დაკეტელი არის ხოლმე, ძალიან დიდ დისკომფორტს მექნის, იმიტომ რომ უნდა გავხსნა, ჩავხედო სითხე რამდენია და ასე შემდეგ და ამაში ყველაფერი ჩანს, ანუ ეგ კაია. ნაფასი ნორმალური კი არა. ნუ ახალი ფილტრია მესმის, ახალი ქოილია. ძალიან კარგად ხსნის გემოს, სალთის მიუხედავად ნორმალურად ხსნის გემოს და დაბალანსებული ჯიგრული ნაპასი აქვს, არაფერი ოვერკილი. აი ეს არის ინდიკატორი, რომელზეც გითხარით, აი აქ. მწვანედ რომ ანათებს, ნუ ლოგიკურად დატენილია, ფერი რომ მოიკლებს წითელი, ყვითელი, ნუ ყვითელი არ ვიცი აქვს თუ არა, მაგრამ წითელი ექნება. როცა დამჯდარია აქ, აი ინთება წითლად სავარაუდოდ. მიყრაძეც გაიტესტა. არაფერი უკუჩვენება, ეხა პოდზე რა რევიუ უნდა გავაკეთო, არ ვიცი. სტანდარტული პოდია, ნუ ვუპოს დიზაინი პოდში არ გამოუვიდათ, იმიტომ რომ ვუპო ბევრად კაი დიზაინით გამოირჩევა, დრაგები მომწონს, თუმცა პოდებსაც დახვეწავენ ალბათ, თუმცა აქვთ ადრე გამოსული, გაფაშვებული პოდები. ფასი ნამდვილად არ ვიცი რა ღირს, შეგიძლია გადაგუგლოთ, ნახოთ. წარმოდგენა არ მაქვს რა ღირს, მაგრამ საკმაოდ კარგი პოდ სისტემაა, მინდა შემიძლია ვთქვა. რა სიგარეთთან მიახლოებული ნაპასი რამდენადა აქ მაგას თავს ვერ დავდებ. მაგრამ კაი ნაპას სიძლევა რა, ანუ შეიძლება კალიბურნი რაღაცეები ჯობდეს, მაგრამ პოდია რა, თავისი საქმის გამკეთებელი საკმაოდ ჯიგარი პოდი. ალბათ რა ვიცი. 7.5 ქულას დავუწერდი ამ პოდს 10 ბალიანი სისტემით და რეკომენდაციას გავუწევდი. თუ რამე უკუჩვენება მალე დაждდა რამე ცუდი ვიხილეთ, ამას აუცილებლად დავწერ ვიდეოს კომენტარებში. ხო, პრინციპში ამ ვიდეოთი სულ ეს იყო, ეს იყო ჩვენი. ვოხ, სან მიდიხარ? აი ესეთი ბა. ეს იყო ჩვენი Vinci Pod-ი. ვუპოსგან, ვუპო, ბაი ვუპო. და ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით შემდეგ მიმოხილვაში. Peace. და ნახვა. Wake up is back the race. Big bad wolf feel a heart attack. I don't even mean a bad Fendi belt cause cooler stink. I just had a spaz attack. New age business but we on that bad. Roll race, red guy.